მოგესალმებით, დადგა დიახ ფუდრაფტის დრო. 29 ნაწილი, ნუ ალბათ ნახეთ წინა ნაწილი 4-დან 3 დავდეთ და ეხლა შევეცდებით ან გავიმეოროთ, ან 4-დან 4. ნუ თუ არ დაჟდა რა, ნუ ლანგა ვიდეოზე წავედი. თუ ვერ მოვიგეთ, ეგეც არაა პრობლემა, ალბათ ნახეთ რომ უკვე უცხოლები აწვევიან, პროსტა ხსნიან, არ თამაშობენ არაფერი, აი გეიმპლეის დიდი მნიშვნელობას აღარ ანიჭებენ. უბრალოდ რა ფეხბურთელები ამოვა, ეხა არის რავი გაქანებული YouTube-ზე, რომ 194 overall-ზე რეიტინგზე ზევით გახსნან და ააწყონ რა. ეგ უფრო ეხა მოიხოდა YouTube-ში, ანუ YouTuber-ებს ვისაც უყურებ, ვიდრე აი თამაში და რაღაც. ჩვენც ორივე ვქნათ, შევეცადოთ მაღალ რეიტინგიანი ფეხბურთელები ავაწყოთ და პლუს ვითამაშოთ, რათა კაი პაკი წამოვიდეს, რომ გაიხსნას მე. წავიდა, აბა რამე кайწობა და რა ხდება? 4-2-2, 4-3, აჰა. ნუ 3-იან ცოს 5-იანს ყურადღებას არ ვაქცევთ, იმიტომ რომ ცუდია, მე არ მომწონს, ჩემი სტილიც არა. აი წყობა 4-2-3-1. გონი კარგი უნდა იყოს, 4-2-2-2-2-2-ც კარგია, 4-2-2 ანუ მქონდა არჩეული. საინტერესო გუმენი ჯობია აქ ფლანგებიდან. მართლა არ ვიცი, მოდი იყოს 4-2-3-1 და პირველი, აბა ვინმე ისეთი კარგი და ნეიმარი აგუერო მოჟნა ორივე, იყოს ნეიმარი რა თქმა უნდა, ხო ჯდება, ანუ ჩაჯდება. წავიდა შემდეგი, აბა ოპა, ვერნერი, კავანი უფრო ვითომ, ვერნერიც ცკია, ვერნერი ყველაზე კაია, იყოს ვერნერი და შემდეგი ვნახოთ. ამე ისეთი კაი ლიტმანენი, ძალიან კაი ლიტმანენი, 90-იანი, საინტერესოა თომაც არა. და შემდეგი გავხსნათ და ავირჩიოთ, რა თქმა უნდა, დაბუსტული ბუსკესი, საინტერესოა თომაც არა. შემდეგი წავიდა, აბა აჰა, მაშერანო დაბუსტული. არა, მაშერანო მომიწონა, ჩვენში დარჩეს. იყოს ორი ბუსტი. შემდეგი, აბა. აჰა, ოპა, ალეშტელეში. კონი ჩუბია, დიახ, ბრაზილია. მიდის, ნუ ჩემისტრის მერე განახებთ. და ვარანი არ გამოვა, არც ვერტოგენი, არც კიელინი. Ну, იყოს ვარანი. შემდეგი, ну, ჩემისტრი რაღაც შეჯიროებით არ ჯდება. და ჩემი ინფორმი, სიდნეი. სიდნეი ძალიან მომწონდა. გახსოთ ალბათ ფუდრაფტზე, სიდნეი ტანკივით იყო. შემდეგი, აბა. ოპა, კეპა, ასენხო, ოკეი, კეპა, ანუ კეპა არ ჯდება. ხანდადომიჩს არა, მოდი ასენხო ავიღოთ, შემდეგი გავხსნათ. და სემედო უეჭველი, ეგრევე ხოდავს, ნუ ფელერინიც კაია, მაგრამ ოპა, ეს რაკა ინფორმია, თავით ვერ თამაშობს, მაგრამ ტოცი უფრო სწორედ, ხო, ნუ სემედო. აი, აბა შემდეგი, ნუ ჩემისტრიც ადის 91-ზე, იდეალურია. შმატამატა, პიცი, ნახოთ, პიცი ჩდება, ცუდი არა. პეპე არ ჯდება, მატა ჯდება, მაგრამ აი მატათი რატო უნდა ვითამაშო, ვერ ხვდები. მოდი, აი იყოს მატა, რაც არის არის. ნუ სუპერ საბის თემა, შემდეგი აბა წავიდა, რამე კაი. და ნოიერი, ალისონი, ნეტო, მგონი ნეტო ჯობია ავიღოთ, გონი. ე ნოიერის კაია, რა თქმა უნდა. აი ესე გავამწვანოთ, შემდეგი ნახოთ. ოპა, ლალა, ოხ, ლალა კაია, მაგრამ სემედო ყავს.
რავი ბისაკა არ ჯდება, ანუ ბისაკა ჯდება. ხომ არა, ეხა ჩვენ სემედო ყავს. აჰა, რუსოლინი. ბატონმაც არა, წავიდა შემდეგი რა. მედი ტოტი რონალდო ტოცი. ოპა, ალექსანდრო პიკე, არა, სორი. ვარანი. აჰა, მცველიც გვინდა ჩვენ. ბრაზილია. ვარ ვიც. კენელია, პიკეს არჩევს. გონე ალექსანდრო ჯობია. აა, რა შეიძლება, ნუ. ხო, აქ უნდა გადაავადგილო სიდნეი და ვარანი, დუგლას კოშტა, იბატონო, კასტილო პიანიჩი. ო, არ ვიცი, ვისკა ბარსა, აი იყოს პიანიჩი. ნუ ჩემისტრი ჯერჯერობით 98 არის და აბარა, აბარა, პატრიკ ვიერა. ტოცი მომენტის ტოცი რაშუაშია და მომენტის აიკონი. აბარა, აბარა და ვიერა. ნუ ვიერათი არ მითამაშია, ნუ შარშან იცით რომ მყავდა ვიერა, არა, აი ფუდრაფტი იმიტომ მომწოს რომ აი ამ ფეხბურთელებით მომიწევს თამაში. აბარა, უკომენტაროდ პატრიკ ვიერა. ძალიან კაი მაშერანოს ადგილზე. შემდეგი მალკომი მარეგა, ონ გოლდი მარეგა, მალკომი. ვიყოს მალკომი, რასმიშავებს. აჰა, ნუ რასმიშავებს არა, აი ეხა ნახეთ, ოპა. გამწვანა ეგრევე წამებში, წავიდა შემდეგი. და უფ, ობამეიანგი. უკომენტაროთ, ობამეიანგი 91-იანი სუპერსაბი გათელავს ყველაფერს. ნუ ტალისკა არ მინდა არა. შემდეგი. და ერიქსენი, აბარა, ნუ აია ტოცი ერიქსენი. დიალურია, კაი გუნდი გამოდის, ვატყობ. აქ ნიანგი, აჰა, ზვიანგი, ტეტე, ტიტე. მიდი, ტოტი რონალდო, ტოტი მეს. ოპა, აჰა, ერთი მარეგა, მე მარეგა უეჭველი. ეს ამ მარეგათი ვითამაში, შეიძლება. აი, გავრისკავ რა. ოპა, პედრიტო, ბერნარდო სილვა. ამ შემთხვევაში სილვას ავირჩე, თუ აქ ნაბრი ამ, ხო, სილვა იყოს. სილვა იყოს და ბოლო ნახოთ, აბა, კაი გუნდი გამოვა, დამიჯერეთ. აჰა, გასაგებია. და ეხა მე გავქრები და ნახოთ უკვე ჩემისტრი იმედია 90-ია და იმედია 100-ზე ავალთ. Ну, აი ესე გამოიყურება ამას. აი ესე ესე, ოპა, იზი 100-ი 188 კი ბატონო. ობამეიანგი, ხო, ნუ ერიქსენი, ესე ორი ჩამშლელი მაგარია ძალიან. ხო, მოდი ეს დავალაგოთ ჩვენ. იდეალურ მომწონს, აი იმენა მე სიმპატიურება ეს გუნდი რა ჩვენში დარჩეს. სუპერსაბი იქნება ერიქსენი, ობამეიანგი და ბერნარდო სილვა. არ ვიცი, ხო, ნუ ბუსკესი და შეუცვლელი რო იქნება, ეგ ცხადია. ნუ ნახოთ. აა, ხო, ნუ ალბათ სამ, ხო, ნუ სამი საბი იქნება ეგრევე. ნუ მარეგა მინდოდა, მაგრამ ვერა. 189. იზი, აია. სუდი არ არის, აბა 88. აა 190-ი აიწია, აი ხედავთ რეიტინგი იწევა. 190. მაგარია ძალიან. ოპა. ესე, აბა 191 არა? აა. აა ესე. 72, 78, 80, 83, 86 და კი ბატონო. Ну, 190. ცუდი არ არის. გამწვნელები ავირჩიოთ, რომ უმრავლესობა ნუ სასტავის რომელიც იქნება აქ. ვერნერი არანაირად არ გვწოს, ნეიმარი მირჩევნია, აქ არავინ, მაგაც არავინ და ავირჩიოთ ეს აი ეს ადამიანი. და ეხლა ნახავთ ტოპ პლეიერები. 190 დიახ, 190 სკვად რეიტინგი, ცუდი არა, იდეალურია. ხო, ნუ, აჰა, ესე ჩვენი გუნდი და ეხლა წავიდეთ და მოუცხოთ. დავიწყოთ, ნუ სუპერსაბი იქნება ობამეიანგი,
Бернардо Силва და Эриксен. Да, ნახოთ პირველი მეტოქე იქნება აი ეს. Იმედია ფორმა შეცვლის. Please change kit. Okay, let's go. Да, ნახოთ, მოვიგებ თუ არა პირველივე матчს. Ну, რა გუნდი ყავს? Ага, 191, ძალიან მაგარი გუნდი. შევეცდები რომ პირველივე მოვიგო. Он пике ყავს Жорди Алба. Ага, ну შევიდეთ აქ. Горджобия, Аубамеянги, я вицру Ая. Фернандо Силва Эрикс. А виқос эсе. Да, мере ту раме шевцовт, потому что Аубамеянги мирчен. Цавида ба. Нахот. А потом ну, имедия Марега. Жанзе. Опа! Опа! Марега исе висила. Марега исе. Рогорц Равчи. Рогорц Чвентан. Акац Игивиари. Джи-джи. Да, Араса, да. Арасома. Опа, а вахиет игреве бурти. Оп. Аз схват ченши тарчес да формები ცოტა იგივე. ცოტა გავს. Ан დალტონიკი. О, телеში რა кайია. Телеში როგორც გინდა. Ва. Сидней, опа, чеми Сидней, 82-იანი ინფორმი ძალიან მაგა, ძალიან ჯანზეა. აუ, ტოცი რო გამოსულიყო. ავიღებდი აქ. აი, სახი ფათოვი, ო დაგურტყა. Уф, გადაგჭი. Опа, ура, идеалурия, ура. Там мецона, танки, ахе, амхел. Ну, ай ха верцат, о литманени. Они яро литманени гава, именно ро диди эти форми, кияр да легенда арари, а чемис респончи. Кай яра паси гакета бодиши лито литмане. Оп, оп, Малкоми ацлис да тави, тав. Окей. Расторобос ах адгили Сидней, ау Сидней, ара Сидней, опасникация, киде кай ро вирам. Хели შეუშალა. Нелия Сидней, рато гауриске, ну пикет саранаклеби иго да сва кай мцвели. А варани мкаос. Ахи Сидней, аха. აგეთქვენ აგერმე საწაართო. აბა ცხენიკაც წავიდა გაიქიც. ესეც ვაიმე. ვახ მეწინა არა უშავს. ეჩი ვო. ნუ ფლანგიდან მიტევს ერთადო. აბა აი ჩაჭრა. ვაი ჰა, სი კიდე სიდნეი, მე უცბად
მეგონა ვირა, ძალიან მაგარია სიდნი. Просто ხოჩი თუ მისაპასი, აი მან პიზდეცია გადაასებს. აბა, აბა ცხენი, ცხენი წავიდა უხლოს. ოპა! აბა რა, რა გოლი გაუნდა, აბა რა. ანუ ცხენმა გაიტანა ალბამეიანმა. 1-0, 1-0 დაწყება მომწონს. ბატონო. უკან ისეთი განათება აქეთ, იმენა მე აღარ ჩამოვა. უაკო. მაგარი გოლი გაიტანა, ცოტა რთული, ოპა. Ну, მე მეგონა რომ არ გავიდოდო და ბოლოს შევიდა კარში. ძალიან კარგი. არ გინდა ეს სკილები თქვენი არასორი. რაღა დრო სკილებია, წადი ბიძია ფეხბურთი მეთამაში, წადი შორს. ბევრჯერ დავამტკიცე რომ მარტო სკილები არ არის FIFA. არის ტაქტიკურად როგორ თამაშობ. ოპა, ეს უნდა მარკონი. ახ მალკომ. მეტი ფანტაზია, მეტი. ე, ვი. ჩარიმა. ნუ 32 წუთია. აი, ერთი სკილი აქვს, თამუღამებული ეს თავზე გადაგდება. აი. რაც ცოტა კრეატიული ეს. ერთი დაიგინა ტიპს, ერთი დაიგინა. ახლა რო კიდე ერთი ერთზე გავიყვანა, მეორეს რო გავიტან, არ იცის ამან. გადაგურჩი. გადაგურჩა იმასთან. აი, გაფორმებაც ბეკგრაუნდი, ალბათ გესმით მუსიკა ასწორებს. თქვენს გისწორდებათ ყურების დროს. აბა, არა. კამპარა. შეაყოლე. უშენი. ჩვენი დატოვებხანება ვიგებ ჭორავს, ვინ ჭორავს, ა? ჩემი გამომწერი ერმალო გეიმერი ჭორავს უეჭველი. ოპა. ეს მეორე. არა. მალკომ. სნაიპერმა შუბზე. ხო, წავიდა, ნუ ტელეში აწვდის კი ბატონო თავი. აბა თავი შენგენაცვალე, სიდნეი იყო, სიდნეი თუ იყო ეგრე უკიდი. ვინ დაარტა? ვიეირა, აი სუმერევა, ვიეი, მგონი არა, ვიეირა. არა, სიდნეი იყო, ვიეირა, საღო, ჯიჯი, სიდნეი ძალიან მაგარი. აი თავი. შეიძლება. ლიტმანი სხვათაშორის ცუდი არა, მაგარ პასებს აკეთებს. ბარსაშიც თამაშობდა ცოტა ხარ. იმე, აი ამბები, აი. აი ობა, აბუბაბი. აბიბუბი, როგორც დიდი უმარი იყოდა. მასვენაცვალე. მიიღო დაარტყი. აა, ლიტვანელის ფაგიროთ ერიქსენი ვითომ. ოღო, ვარან, ტოტი ვარანი ხო არ ხარ, გოლდი ვარანი ხო. შუტკაი, რა თქმა უნდა. ო, ცოტა მოიხოდა, მოუმატა აშკარა. ბატონო. ოპა, ძალიან კაიმი. მოკლედ მეორე ტაიმი ნახოთ. ну, გამოიყვანა ტერიქსენი და ბერნარდო სილვა. გამო. ნეტო ბარსაში გადავიდა, ვინც არ იცის. მე არა და კაი მეკარია და რატო გაიჩალი ჩას კამზე ჯდომა ვერ ხო. ნეტო თუ სილესენი შეგიძლიათ დაწეროთ.
ну ჩემისთვის ოპა აი ერთი პასი არა ბიჭო ერიქსენ შენი არასო ლექსენი გა ოპ სილვა ჯიჯი გოლ აბარა 2-0 ფერნანდო სილვა მაგათ მომეწონა მაგარი დრიბლინგი ისეთი რა მიიწება სავით ბურთი იქ ერიქსენიც კარგად შემოვიდა და ობამეიანგმა 2-ამდე გაზარდა აბარა ძალიან კაი იმედია 1-1 დაიდება ოფ უფ მაგარი ობამეიანგი FIFA 19-ში OP კარდი არის ყველანაირი ობამეიანგი გოლდი არა გოლდი რა ოტოცი რა იქნება წარმოვიდგინე ну албат рави იქნება მაგი საშუალება ოპა ვარანი აი აქ დაარტყავს დარწმუნებული ვარ და ეს რო გაეტანა მახველი კუთხიდან ვაგიარო ძართული არის რომ აქედან გაიტანს ვირა ოპა მეთქისო ვერან ვეღარ გააჩერეს მეთქი აბა ერიქს ეგ აი პასი მისა 56-მეტე წუთი 2-0 არის. Ну, შეიძლება რომ დაიდოს ერთი და ოპა, აი აქ ცუდი, აი აქ ცუდი პასი, აი აქ ცუდი პასი დავისჯებით და დავისაჯეთ 2-1. არაუშავს, არაუშავს ლინკერმა გაიტანა. Ну, თარტყმა კაია. დაიძაბა სიტუაცია, მაგრამ უნდა განუხტო ეს ანგარიში 2-1. Ну, დაიძრა, დაი ათამაშთა, ანუ იქ ვარანო. ემალზე არის როგორც ყოველთვის. ძალიან გადავეკიდე ყველანაირ ვარანს, ცუდი. აქ ცუდი პასიც. გამოხდა. თავით არაჯობოთ ორი გავგიჟდება, ძალიან კაი. ბუსკესი სადაა, ბიჭო? ა, ნეიმარის ხვს. ნეი. ბარსას ნეი. ო, იმედია ნეიმარი ბარსაში გადმოვა. ჩიგა 1 პასი, 2 პასი. შენ გენაც. ერიქსენი, აი იქო, ბიჭო. აი ეს გოლი. ეს გოლია, აბა რა. აბა რა. 3-1 ჰეტრიკი ობამეიანგს. ასები, ტიკი-ტაკა. სკილები. კარგი. აიგან, თავარიად ფლობდე ბურთს, დაცვაშიც თამაშობდე კარგად და შედეგს დადე ფაულცინო. არ არის აი სკილები საჭირო, მე თუ მკითხავთ. ну, кайია ეხა რაღაც, ცოტა შოუა მარა. ничего. ჯერ დავამტკიცე, ოპა, აქ რა ხდება? ბატონო. 1 პასი და მე-4! არა შენი. აჰ, кай იყო. კარგი იყო, ნახოთ. დააჭირა იქსა. აჰა, კუთხური, ბრატ. ოკეი. აბახტი. პატრიკ ვიეირა და ოპა, ოხ, ვიეირა, რაჯანს ვიეირა და სიდნეი, სუმერევა, სიდნეი. არ ვიცი, გახს 20 სიდნეი, ჩვენი სიდნეი ეს 82-იანი, ზუსტად იგივე მყავს და რა ვიცი, ძალიან მაგარია, ოუფი კარდი. მიუხედავად ფეისი აქვს სასაცილო, მაგრამ მაგარია რა პოზიციურად და ჯანზეა. აი ეს რო გასულიყო, ტაჩ დაუკრავდი, მაგრამ არა. წერენ, ჩემი კეთილი და კარგი გამომწერები نيكოლოს როგორ ხარო? მე უპასუხე. ცდილობ რომ ყველას მივწერო ხოლმე. ბარო და ზიდოებს არავის არ უპასუხებ, ეგ გიცოდეთ. იმიტომ რომ ჯობია რომ მოიკითხო, ვიდრე ზდ. ანუ მგონი, ანუ მე ფიქრობ რომ ეზარება მოწერას დაროვის მაგრამ ზდს. რა ვიცი. აბადა რა გოლი, ჯიჯი. ისევ ლინკერი, ნუ ლინკერი სასწაულო. ოკეი, მე 80 წუთი არის. ნახოთ, დაიძაბა კიდე სიტუაცია ერთ.
Ну, а ეს უკვე იღბალზე მეტყველებს, ბრავო. ობამეიანგს კიდე შეიძლება ანუ გაიტანა. ოპა. ფორმები ისეთი არასწორი არის, ან უნდა შეუცვალო. ბა საით. ობა შენ ჯვარა და კარგად იხსნებოდა. ვირა და სიდნეი მაგათ მერევა და ვერ ხვდები. არა, ერიქსენია, რა ცოტა. ერიქსენს ფაღარათი აქვს, უნდა მოსავიყო, ვერ თამაშობ. ოპა, ეს кай იყო და გადავრჩი, გადავრჩი. ჩირ. ვერ გადავრჩი? გადავრჩი. ერიქსენს ფაღარათი აქვს და არ ვიცი რატო, ვერ თამაშობს ფაქტია, ну кай. кай пасი იყო, აი აქ გარისკა, ოპა, რისკა. რისკა, ჯარიმა ვიზა. განზაგბიაზე, კონდოგბია, ბატონი. საით. კი. არ ჩამიჭრა. სიდნეი ვირა, ძმები არიან, ესე ჩანზეა. აბა ვირა, ოპა. ну თვითონ ავტომატურად გააკეთა პასი. ორი წუთი დარჩა და უნდა არა, ცეცხლზე თამაში არ მოიგონო. აბა, ფაღარად. აბა, ეს ჯიჯი ფაღარათა, ფაღარათ პასი მი. რაც იცის ვერ დაუკარგავდა მეოთხე. აბა ვაიო. გონი ამოიწურა. რეფ და რავი, თუ ჩასწენ, кай კაცი იქნება. ესეც ნეიმარის პასუხი. кай გადაგდება იყო რაგბიში როგორც არის და მოვიგეთ, დაიდო ერთიდან ერთი ყველაზე მთავარი შევასრულოთ, პირველივე არ წავაგეთ და ნახოთ უკვე შემდეგი. ну ლინკერმა რამდენს დამირტყა, იმდენი გოლი გაიტანა. ჯიჯი. კარგია. და ხო, ნახოთ 3-2. აუ, იმედია 2-დან 2-ს დავდებთ რა. შემდეგი ნახოთ მეორე მატჩი. აუ, ეს გონი ერთნაირი ფორმებია, მგონი არა. ну მადლობა გამოწერისთვის. Each see misters. ну ხედავთ გუნდს 91 აქვს ჩემი წრი. 91 რეიტინგი, რა, იმედია მოვიგებ. 2-დან 2 უკვე კარგია. აბა, იღბალი ჩვენს. ну, რა თქმა უნდა, ღმერთი ჩვენს. დარტყმა პირველი და ვერაფერი. ოკეი, ნიკო, ოკეი. აი, ერთი ერთზე, ვინა? ნეი და ორი, ერთი, აბა რა. ну, ნეიმარი არის, ეს კარდი. ყველანაირი ნეიმარი არის, ოუფი კარდი. და ну, ტოტი ნეიმარის ფუფუნებაც ქონდა 10 თამაში. აა, იჯარით ყავდა ნეიმარი და რაღაც ასაული. არა. ძალიან კაი. ნახე, ეგრე მოუჭრა. ნეიმარ დაბრუნდი ბარსაში. # ნეიმარ დაბრუნდი ბარსაში შეგიძლია. შეგვიძლია ინგლისურათაც დაწეროთ. უცხო მოყმებაც რო ნახონ, ну უცხო მოყმე მიხვით ალბათ. უცხოელებზეა. რა თქმა უნდა, ხდება თავი. არა. ეს რო გასულიყო, უკვე პიზდეც იყო. არ ვიცი, სიდნეი და ვიეირა მერევა ერთმანეთში და ვერ გამიგია მიმომელი. ოპა, ნახე, მეტო რა ხოძე. აი, არასწორი ვარანი. გოლდი ვარანის გაფუჭდა, ტოტი ვარანის გაფუჭდა და ბენზემამ თავით აჯობა ვარანს. ну, შეხედეთ აი განმეორებით. ну, არა, დააჭირა X, კი ბატონო. არაუშავს. ა, ლიტვანენი მომწოს кайპასები. ჩიო.
აბა ერთი ერთზე ძმა. ნუ წალეკა კი. პირიქით რომ ისულიყო ჩაჭრი. ოპა, შენგენაც ვალე მაინც. ო ვიერა, ძალიან მაგარია, ძალიან სწრაფ. სუხარს ჭამდი მეგობრებო და ეგრე. წამოიღო. ნე, კაიკაც. არა, ბიჭო. სხვაგან ლიტვანენზე მინდოდა პასის სილვას მის. ეს გადაობა, ის ესპანელი სილვა, ეს პორტუგალიელი. რა კარგია, ბრაო, ჯიჯი, ნუ ა ბერნარდო სილვა ტოცი არის ასწაული. ალბათ ნახეთ რა გააკეთა და ობამეიანგიც ფუტბრიზდეის კარდი არის. რა ხელაზე ახტა. ბრაო, ჯიჯი. 2-1, კი ბატონო. ნუ კაი მოთამაშია, წინაც კაი იყო. რავი, შეიძლება გაიტანოს ფარჩაკობა როგორც ნუ ვარანმა რა გააკეთა. ნუ ცვლილებები გააკეთა, კი ბატონო. დაიწყო. ოკეი. ჩარინო, ვირა სიდნეი მოკლედ და ბუსკესი რომელიც არ ჩანს, აი ბუსკესი. ოპა, ნახე კიდე ჩაჭრა. ოხ, დაბუსტული ბუსკესი. კაი კაც. ვაიმე, ოხ, კარგა ჭრიდა. ახტი ბიჭო, ანუ აი ვარანი ინვალიდია. აუ, ბერნანდო სილვა რა ძმა, ძალიან დამეოსა. ტოცი ბერნარდო სილვა ძალიან დამევას. შენი არა, ერთი ჩადგმა დააკვდა. ვაიმე, იქ რა მოხდა? ერთმა გადააყენა მეორე. ეგრევე წაუცენზურა უკვე. აბა, ნახოთ სილვა რას იზავს. კი ბატონო, კაი პასი იყო. ჰე. ეს ის კაი იყო. ნე, ზე, კი ბატონო. აბა, გაგრძელება. ნე, დარტყმა და აბარა, ეს იყო კომბინაცია. ეს არის გოლები, რომელიც სამართლიანია და ლამაზი და იმად ბიჭო, აი ვინც მეთამაშება, აი ძალიან დებილ გოლებს მეტს. აი ეს არის კომბინაცია. იქ იზი. წავიდა 3-1, კი ბატონო. ნუ ჯერ 28 წუთი არის. ეგ არაფერი. სამგებია. ერთი? არა. ერთი? ერთიანი. კარგია, ცხენო ბოლომდე. ცხენია. არა, ჯიგარ. ოპა, ბუსკესი ძალიან მაგარია დაბუსტული. არის ჩემი მოდერი. No way თუ მიყურებს, სასწაულია ძმა. ძალიან მაგარი. იმიტომ ღირსუ ძვირი რა. 99 დარტყმა და ფეის. ვაუ, ობა. ერთი პასი, მეორე, მესამე. აბარა, 4-1. აი ეს არის ნიკოლოზის სტილი, ტიკი-ტაკა, დრიბლინგი, სოლო რეიდები და 4-1. ნუ სრულად განადგურება 24 წუთზე. არ ვიცი რეიჯი მე გამიჭirdeboda ეხლა მე წამიგია გოჯერ 4-1, მაგრამ არ დავარეიჯებდი. ობამეიანგი არის სასწაული. ყველა კარდი. დაწყებული გოლდი, ანუ საშუალო გოლდი, რავი, ყველაფერი კაი აქვს. აი ბუსკეს წესით მოითხოვება, აქ რომ უნდა მისულიყო და იმედია, აი იმედია, მე ვერაფერი ვერ ქნა, მაგრამ აკუთხურზე არ გადაუშვა. ბატონო. სუდი. აი აქ
უშ გადავჭით ვარან შეარასწორე რა გეტაკა ბოლოს თუ ერთიანი ოპა ჯიჯი ერთიანი კიდე არა ნუ აქ ცოტა იღურა სიმონ შეიძლებოდა ობამეიანგზე პასის გაკეთება მაგრამ რაღაც ავტომატურად დაარტყასავით არ და არაც მაო ცა ბერნარდო სილვა რატო ამყოს ბიჭო ან ძალიან გიჟი ხარდი ძალიან ოპა მე კი ბატონო მე ოპა დაარტყი ძმა ბატონო აუ ეს თამაში რო წავალო ავიც დავისტრესები მედია ნუ მეორე ტაიმში ცვლილებებს გავაკეთებ სილვა შენ ხარ არ ვიცი სასწაული ძალიან მაგარი კარდია რა ნახე რა სტრაფია და არა მოიჭრება რა თქმა უნდა ოპა ნახე ფერნანდო აბა რა ნეტო აბალა ხა ეგრევე ვახტი ბიჭო ვახ აია კაია ფუდრაფტი მომწონს მაგრამ ყოველთვის ვამბობ რომ გეიმპლეი არ მომწონს მაგრამ იქაც ცუდი აქაც ცუდი ასე რომ შევეგუოთ ეგ არაფერი სტარ არაობა გოლი გადის და აი სემედო მახსოვს ოპა არა ფერნანდო სილვა ნუ აი აშერ თქვი ხო და ას მე ერთე თვითყვი კიდე რომ ოუფი კარდია რა სასწაული კარდია ნახოთ, ნუ ცვლილებების დროა, დავაპაუზოთ ცოტა. არა, ლიტვანენი კაია და ფაღარათა გამოვიყო. ნუ ცუდია, რომ მაგას ვამბობ, მაგრამ აი ისე ცუდად ითამაშა. ჩაქიმული დადიოდა. ტელეში, ოპა, გამო. იზი, მეტო კაია. არ ვიცი სტრიმზე ვიღაც მეუბნებოდა, მაგრამ მეც ვიცოდი, ანუ სანამ ის მეტყოდა დარტყმა და უშ გადარჩა. ო, მეტო ძალიან გიჟი კარდი არისო, მეკარეო და მაგიტო გადავწყვიტე და ავირჩი. მოკლედ ერიქსენი ლიტვანენი ნუ რისკია იყოს ესე და მეტი არავინ თურამეა თუ ჩეპე მოხდება ეგრევე მე შევიცვლი 4-1 რა ვიცი ეს უნდა დაიდოს 4-2 ბატონო რა პრობლემაა ეს გოლია მოდრიჩი ო კაი იყო კაი ოდნავ ოდნავ ძლიერი და გოლი იქნებოდა. იმიტომ რომ დამუღამებული მაგ საიდან გადის და საიდან არაზე პირად ვიცი. აი ეს ვინ იყო? სემედო იყო. არასწორი აი ამ შემთხვევაში. ისეთი რაღაც გააკეთა, ნეტო ძალიან მაგარი ოუფი მეკარეა. ვირა. ოპა, აბა ერიქსენ. და ოდიში ერიქსენ ფაღარათა აღარხარ, იმიტომ რომ პირველი თამაში გამანერვიული საძაგეო. აბა რა, 5-1. ლავიც. გადაუარა აგე, შეხედეთ რა ხდება. იბატონო, რავი, ეხა უკვე მოეშვებოდა. მოდი ეხა ერთი კაცი დაუტესტოს. მე გამოვიყო 50 არა, ძალიან ხო ძე არიან და აი ნეიმარზე არ გადაიცვალა, მაგრამ მაინც გაიხსნა ყოჩაყ. ნეი, ნახოთ ნეი, არა. არაფერი, ვიეირა შენ. სიდნეი. თან რადაც აი ეს გასწო. უფ, ჯიჯი. თან რადაც ვითამაშობ სიდნეი და ვარან. იბატონო, ეხა მჭirdება მე ვინ? ვერნერი. ოდი ვერნერი აა აღარ მაქვს ცვლილების უფლება კი ბატონო 5-2 რა ვიცი ეხა უფრო შეგვიტევს დარწმუნებული ვარ all attacks დამიყენებს და უნდა ჩავჭრა ეხა ნახე დაცვაში სუფთად უნდა ვითამაშო პაბლოს არაბია ცენზურამ გაგვიტანა ოკეი ბატონო აი ხა სუ შემიტევს დარწმუნებული ვარ ნახე გიჟივით თქნა მაგრამ უნდა მოუკლა რა თამაში თუ მეოთხეს გავა მართლა ოფიციალურად დაერხი. აი ბურთის ფლობა უნდა დაუჭირო ეხლა ბურთი და არა ეს 1
არა, აი დააგვიანა პასმა, დავაჭირე X-ს და მერე გააკეთე. ეგ ცუდია. ეს ვინა? ვარონ. აჰა, აქ კიდე კაი ივაშკაცა. ვინ? სიდნი. არ ვიცი, ძალიან მაგარი ქარდია, გამაგიჟებს რა. 82-იანი ტიპს, რომელსაც 56 აქვს ფეისი. ფიზიკა ყველაფერი მაგარია. აჰა, ნუ აქ ვარანი კი ბატონო. ეს FIFA-ს ეშლება ხომ, ან რავი, ძალიან მაგარია სიდნი, რა, ძალიან. სუ მერევა, ვიერა რა დარტყა ჯიჯი. მოიხოდა, მოიხოდა, ძალიან მაგარი თამაში ეს მეორე. ბენზემათი კარგად თამაშობს, დააკვირებული ვარ და ნუ წაკრა, ანუ გადარჩა. გადარჩა, არასორი მუსიკაც გაჩერდა. ყველაფერს რო არასორს ვეძახი თუ დააკვირდება. ნუ ჩიო. ოპა, ეს ვინა? ისევ არა, ნუ ეს ვიერა იყო კი ბატონო. აბა ერიქსენი, ეხა ერიქსენი არა. ფაგარათო, ოპა, ცხენი, ცხენი, ცხენი ბოლომდე. ცხენი, ჩვენი უსწრაფეს. ამიტომ ეძახი ცხენს. ნუ ცხენზე სწრაფები არიან. ცხენია და გადავჭით. კარგად აკეთებს რა. ყველა ამისი მომენტი სახიფათოა, მაგრამ ვცდილობ რომ დაცვაში მაქსიმალურად ხელი შეუშალო. ოპა, სილბა, არა. კამპარა იყო აქ. ბატონო, კი ბატონო, უფ, გამგელებული. მესამეც, მესამესას ითხოვს რატომაც არა. მესამე რო გაიტანო შანსი ეძლევა, ჯერ 74 წუთია. მაგრამ აქ სწორე სტრატეგიით უნდა ვეთამაშო. რაც რაღაც ნუ უნდა მოუკლა თამაში რა. ა ხუთი. შეიძლება იძახ ნიკოლოს 5-2-ია და რა უნდა მოუკლა ბიჭო გადაო. ამიჯერეთ ფულ დრაფტი არ და შეიძლება ვერ მოიგო ეს მატჩი და უკომენტაროთ. აი ეს შემიფასეთ, ესე შემიფასეთ და ყველა გოლი შეაფასეთ. 6-2, 6-2 მახსენებს რა. 6-2 მახსენებს კლასიკას, ისტორიას, ბარსა რეალს და პატრიკ ვიერამ გაიტანა გოლი. ჯიჯი. სრული განადგურება, სრული გაფარჩატება. ნუ ეს 6 გოლი რო გადავანაწილოთ ფულ დრაფტში, მოვიგებდი ერთ ნახევარ დრაფტს. ეს ვინა სიგნალი? ეს ერიქსენ, ერიქსენ, ერთი პასი. კიდე ერთი პასი ბერნარდ, ეს ეს მეშვიდეა, მეშვიდე არა. ძალიან მაგარია ბერნარდს, ძალიან მაგარია. და გირჩევთ, რა, ვისაც ინგლისი ყავთ. ინგლისი რა, პრემიერ ლიგა, ბერნარდო სილვა. აუცილებლად შეიძლება. მაგრამ მომეწონა. თან ფულ დრაფტი რას გვაძლევს? იმის საშუალებას, რომ რეკომენდაცია გაგიწიოთ ამა თუ იმ ფეხბურთელზე, ვინ როგორია. ნუ ეხა ვინც მიყურებს, ხვდებით. ო, ბევრი ისეთი ფეხბურთელი ანუ გამოვარჩით, როგორიც არის შარშანა ლარსონი, წელს ვიერი, მარეგა. რა ვიცი, კიდე ვინ ისეთი შეგიძლიათ დაწეროთ, კიდე ფიქრობ ვინ? ხო, ნუ ერიქსენი წავიდა, აბა. ფინტები, ფინტები, ერმალო გეიმერმა ფინტებიო ნიკოლოს თორი ისე ამომწუხარო, ახში. აქ უნდა ჩაჭრა, არა, ვერ ჩაჭრა. რავი, წაგებულია და დაიდო 2-2, მოდი შევთანხმდეთ. 2-2 უკვე კარგი შედეგია. შევეცდები როგორც წინა დრაფტში, ეხაც იგივე გავაკეთო. მესამეც მოვი. ოპა, მეშვიდე, აბა გამოიყვანე არასწორი მეკარა. ეს პენალია, აჰა, ერმალო გეიმერ. ფინ სკილის გავაკეთე, ფეიქ მუვი გავაკეთე და მეკარე მეგრევე აჩოხანა, ჰაშტეგ აჩოხანა შეგიძლიათ ახალ ცენზურა. სილობის ფარგლებში შეხედეთ აი აქ ობამეიანგით. აჰა, უმძიმესი, ნეტო, ნეტო იმსახურებს გოლს, რატომაც არა მგონი ეს გაიმაზა ძალიან იქით. გადამეწია! აბა რა, ნეტომაც გაიტანა გოლი და რავი, არასოს არ მეწყინება და რავიც. ვიღაც ვიღაცები რომ ამბობენ, აა ფულ დრაფტი შენი არ არისო, აბა რა არის ჩემი? 7-2, ჯიჯი.
ეს დაიმახსოვრეთ, აი ეს დაიმახსოვრეთ ფუდრაფტში რომ მეკარეთ, ან მე 7 გოლს რო იტანო. 2-7 სრული გაფარჩაკება, სრული. აი ამ მატჩს ქვია, ვისაც არ დაეზარა, ყველამ გაიტანა რა და ერიქსენი მერვეზეც მიიწევს. ანუ ბევრს აინტერესებს და ნიკოლას ფუდრაფტში მაქსიმალურად რა ანგარიშს მიგდება. მაგერ ერთი აქ 7-2 ოპო აქვს აღურ ვარანს. არ ნახსის მართლა რამდენად მოვიგე, მაგრამ ეს დიდი შედეგია ფუდრაფტისთვის. თან მეორე იდეალური. მეორე რა, ანუ აქ ვერ გაიგებ სად ძლიერი შეხვდება და სად არა ნახვდები. ნუ ეხა იმაზე ვარ, რომ აი ეს გოლები ორძორს მოვაგებინებდა. მოკლედ, სრული გაფარჩაკება, 2-7 ნიკოლოზმა შეძლო და 2-2 დადო. და ნახოთ უკვე 3-3 რომელიც წინა ნაწილში ნახეთ, 4-3 დავდე, რატომაც არა და ეხა დადგა ზუსტად ის დრო, რომ შევეცდები, რომ 3-3-ს დავდე. და ნახოთ უკვე შემდეგი მესამე მატჩი, საინტერესო იქნება იმედი შეცვლის ფორმას. როსა დრაფტ წავიდა აბა, 3-3 თუ დაიდება, 3-3 კაი იყო. ოპა, ქემისტრი 100 და რეიტინგი 90 და რა, მაგარი გუნდია ძალიან. მარა სამი მცველით მეთამაშება. იმედია გაუჭირდება და ცვლილება ნახოთ. ერიქსე, მოდი ესე იყოს. აო, სილვა ჩემი ფავორიტი ფეხბურთელია. აი აქ, სო წავიდე. მოკლედ სამი ცვლილება გავაკეთეთ, დავცხოთ ეგრევე. მოვიგო ესეც და დაიდოს 3-3. და შემდეგ 4-4 რატომაც არა. ცუნა, ბუსკეს, აბა, ჰოპ. ვახშენგი, არა ძმაო. ო, ის ვიეირა. სიდნეი იყო. სასა ოფია რა. ძალიან მაგარი კარდია, ძალიან რა. უბრალოდ აი ვიცი რომ ერთი ერთზე გავასწრებდი. ერთი მინუსი ეგ უნდა იყოს, ჩემი აზრით. და კამპარა იყო. გაუჭირდება ხა ეს სამი ცვლით მეთამაშება და რა ვიცი. თუ მომიგო საუბრს მე. კრაი დაიტვირთოს რატომაც არა. ჯოა შეაგდოს ერთში. ხელი კრეს ეგეთ შთაბეჭდილებოდა ჩვენ ეზე. ოპა, აი ერთი. უჰ, კიდე კაი, გადავრჩი, მეკარე დროულად გამოვიყვანე და იქ დაცვამაც ანსიდნეიმ ან ვარანმა იყო ჩაღა და ხელონური აფსაიდი ეგრევე. ბრავო, ჯიჯი. გამოვიდნენ სამი მუშკეტერი გამოვიდა. ოპა, კუტაკვერცხში მოხდა. ოკეი. გოგლი. ოპა, არა, პასი კაი, უნდა გამოსულიყო, მაგრამ არ გამოვიდა. ო, გვიტევს, სუდად გვიტევს, მაგრამ წინაც გვიტევდა, მაგრამ ძალიან სუდად თამთა იმისთვის. აბა ბერნარდო. ვა, კაი იყო, მაინც კაი იყო, მარცხენა ფეხი დაარტყა. ძალიან მაგარი კარდია, ვისურვებდი ჩემ გუნდში, მაგრამ საწუხაროდ ვერ მოახერხა. თან 200 იყვის თუ არც 200000. უფ, კიდე ფეხი დაუტოვა, ჯიჯი. ოპ, კარია. ერიქსენ, აბა ნახოთ რა სიზა, ობა. აუ, დევიდ ლუისი გოლდი ნახე. გოლდ, რეგულარული დევიდ ლუისი, ხუცა. ორი მაგარი ჩამშლელი. ბუსკესი და აკია. იი. რა სტაფია ბუსკეცი ხო არ გადა.
ო ძალიან შეიგდოს და მიშამეს ხის პინც აკეთე. ამარ ხდება, აბა წამ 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 აიო. არა, ბიჭო, აი ერიქსენი რა ხჭის, თო სირცხვილია, ტოცი ერიქსენია და ვერა რა. ვა ვა რა მუსიკა, რა მუსიკა, წავი. გამო, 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 ოპა, გადარჩი, მაგრად გადარჩი. ჯორჯი ბოი მეგრევე. ბატონო. Easy. Aia, ara, ara, ara. Ide Eriksen. Chaçeri, da, aha. Busquetsma chaçeri. Nice goal, ya. Studiam. კიდე ბუსკ ძალიან მაგარია ბუსკესი ბიჭო ხოვად ხადაო ყველგან ეგა ერიქსენი არ მომწოს რატოც აი ხა ამ თამაში არა კი ბატონო წინაზე გაიტანო ვერა კარგი ბიჭი კარგი ბიჭი კარგი იქსი კარგია აბა რა კუთხურია ბიჭო. კაი თამაშია, შეიძლება, შეიძლება ამის მოგებოთ. აჰა, დავმართლა კი ბატონო, გადარჩა. ლაკი, უპა. ექსენი. სუსტია. ბუსკეს, დაიქოკე. უპა, შენგენ არაც მო. ორი სუპერ ჩამშლელია. შენი არასწორი, მიდი. კიდე ბუსკეს. არა, ერიქსენი რა. ან ჩარიმა არა გადარჩა, მაგრამ ყვითელი კი არის. ვიცის, იქაც ბუსკესი, ყველგან ბუსკესია მე ვიყო არასე. ეს ხო, აა, ტელესი ბუსკესია. აჰა, ისევ ერიქსენი. საწენი, საწენი. ვა, საინტერესო პირველი ტაიმი მორჩა. ვიგებთ, ვიგებთ, წავიდა რა. მადლობა ნათია გამოწერისთვის, გაიხარე. გადარჩი, გადაარჩინა უფრო სწორედ. პატრიკ, პატრიკი кайო, პატრიკ ვიერა, პატრიკ, პატრიკ მიდი. ჯორჯი ბოი, ოპა, აპასნი კაც, ყველაზე აპა, აი. ეს ხო ბუსკეს, აა, ტელე. აუ, რა кайო ტელეში. ტოცი ტელესი кайია რა. თანახი, кай სიმაღლე აქვს. აა, რა კარგად არბის. კაი ხარდი, კაია. არა, გაუგებრობაა წინ. აქ ალბათ ვინც იგებს, ის იგებს, თუ რა. უხ შენგენაცვალე, ბუსკეს, არა, დაბუსტული ბუსკეს თემაც.
О, დაიძაბა, დაიძაბა. სიტუაცია. აბა, ნე, შენ თუ მოგვაგებინებ, თორე აქ ისეთი პირიო ჩანს. ბრმაგოლი თუ გავალ. ვირ. ოპა, აფსაიდი არა ბიჭო? ეე, აცენზურებს უკვე FIFA ის აფსაიდი იყო და. ჯიგარ, ვინ არის წინ, არავინ არ არის? ობამეიანგი, ერიქსენი გინტყოფილა გინდა რა. ას აჰა ნუ პა ამ კაც რაც კარგი აქვს ეგიც ნუ აროჩ ნუ უკომენტაროთ ხედავთ ხო ძალიან ცუდი ჩობდა ლიტვანენი ვარან შენგენაცვალე ჩემი თავი ანტოტი ვარანისთან არა ძმა დასუში ვერ შევდი ბატონო არა რატო ჩხუბობთ რატო მივიდა, მიიწია, გადმოვიდა, მეორე კაცი გადმოვიდა. აუ, სანე, არასწორი პასი. ჰუ, კაი. ეს რა არის? ვინ არის? აუ, რატომ მოიქნა? აა, კიდე ერიქსენი, ნუ კაროჩე რა. გავაკეთო ხა. უში, გენაცვალე. აა, ბიჭო, წინ რატო არ ხართ, არა? არა, ეგეთი პასი, ობა, წადი რა ზევით. ჩარი არ დამიდო, თორე განწირულა. აх! ეხლა უკვე ოო. დაძაბო, ძალიან მაგარი თამაშია ეს მესამე თამაში, იმენა ფინალია ეს. ესეთი შეგზნება მაქვს მიეპას ჩემი. ეს რო გამოიტანოს შანსი არა. ერიქსენ გონს მოიგე ძმობილო. თორე ისე ფაღარათა იქნებით. ბუს. ბაბუს კუნთები. ვახშენ გენაცვალე ძმობილო. მეწყინა. კარგად მოვტეხე არადა. კაი იგრა. უკვე ვისია მომე. ოპა, დროზე სემედო, თორე ჩააწყდეს. ჯიგარ, ყველაფერი იზი ფიზი. წავიდა აბა ბერნანდ. სამი მოგერია ძმო. ბატონო. ოპა. აქეთ ბიჭო, აქეთ კუთხეში, იქით რატოტო. და ერიქსენ აბარა, მიყვარ ხარ ერიქსენ აბარა. შენ ხარ კაცი, რომელიც ტოცი ხარ ბიჭო, დარტყმაც უნდა ქონდეს, პასიც უნდა ქონდეს, ხედვაც ვიჟენ უნდა ქონდეს. და აი ეს მომენტი დადგა და ერიქსენმა გაგვაბედნიერა რა. და ეგრე რა, 78 წუთი და ძალიან დაიძაბა სიტუაცია. თუ რამე არ მოვიგონეთ, 3-დან 3-ით დაიდება. ჯოისტიკო რა გჭირს? აი ამებლანდა ხელი ბიჭი. ой გადავრჩი ჰუ მიდი ბიჭო წავარ ბუსკის შენ
გაზაპრავკებული დედავატი. მე ნაზა გაზის ბალონი. აი, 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 ღეჭ, აი, კაცი, აი, კაცი. ფუ, აიცან, აიცან, მიიწი, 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 დარტყი. აბარა. უშევგე. არა, არა, სიტყვები უკან, სიტყვები უკან მიმაქ, ერთი პასი საჭიროა. არა, ობამეიანგ, არა, არა, ეს რა გააკეთე? ой, сунда цавартват. ეს შეტევა, ეს შეტევა. ბუსკეს, ბუსკეს, ბუსკეს. ა, ვერ მიტოს. ოპა, ოპა. ხუ, გადაჭი. кайა. კარგია. ოპა, ბიჭო, აი წინ, წინ, ცოტა შეუტი რა. აი ეგრე. უშენ გენაცვალეს. გენაცვალე. ნიკოლის. 2 minutes. გონი, მოჩა. ვარმოვიგონეთ რამე. თუ ვარმოვიგონეთ რამე. ბერნანდო, ოპა. ოპა. უშენ გენაცვალე. და დაიდო, აბარა, გავამეორე. 3-დან 3 დაიდო, აბარა. აბარა. ძალიან კაი. ნუ ნეიმარმაც თავისი თქვა პირველ ტაიმში 3-დან 3, 3-დან 3, აბარა. და ნახოთ უკვე, ნახოთ უკვე 4-დან 4 თუ დაიდო. და ნახოთ უკვე საინტერესო იქნება. 4-დან 4 თუ დაიდება, 4-დან 4. და ნახოთ რა გუნდი ყავს. 78 ჩემისტრი, შეიძლება არ ვიცი მეცინება, მაგრამ რეიტინგი 98 დანარჩენი, რასაც ხედავთ, 78 რეიტინგი, რეიტინგი არა ჩემისტრი, თითქმის შეთამაშება არა აქვს, ნახევარი აქვს და რავი, როგორ ვერ უნდა მოუგო? ამან თუ მომიგოდა ამის დედაცვატირი. წავიდა ბა. მოდი, ისევ ზამენა, ტალავერილაო რაო, რა წერია. ნახოთ, ნახოთ, მოდი ერიქსენს ცოტა თავ შევიკავებ და მეરે გამოვიყვანო თუ ლიტმანენმა გააფუჭა ყველაფერი. და დაიდოს, უნდა დაიდოს 4-დან 4, აბარა. წავიდა აბა, იღბალი ჩვენსკენ, რა თქმა უნდა ღმერთის ჩვენსკენ. აბა მარეკ, შენ თუ გაიტა. ბიჭო 78 აქვს შეთამაშება, ამას როგორ ვერ უნდა მო. აა, ფიქრობ რომ აიცა, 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 აიცა. ოპა! ოფსაიდი. არა, რაღაც კარგად თამაშობს და სირცხვილია ხა ამა. არა, სირცხვილი ბოლო თამაშია. ოპა. და ნახე, ნახე. ბრავო FIFA, ესეთი გოლები უნდა გავიდეს, ხო? არა, შან, მე არ დაუშვებ ამას. მე არ დაუშვებ ამას, გამორიცხე. არა, ერიქსენი, მოდი გამოვიყალოთ. მოდი გამოვიყალოთ, თორე. ჯარიმა, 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 ძალიან ცუდად არეულად დაიწყო თამაში. ლიტვანენ აუტ. ინ ერიქსენ. ერიქსენ, ერიქსენ, ერიქსენ. ო, ო, წავიდა. ო, ამას ომი უნდა გაუჩაღოთ, ომი უნდა გაუჩაღოთ, აბა რა. ახტა. ოპა, ბერნანდო, ჩემი ოუფი კაცი წავიდა, ბა. ა, მოვიარ. ძალიან მაგარი დრიბლინგი აქვს, აი ძალიან. ახ, ნინე. კარგად თამაშობს, მიუხედავად ჩემისტრი 78 როგორ. როგორ თამაშობს არ ვიცი. არა, მე თამაშობს. ან განზრახ თუ არ ვიცი რა შუბა. ბუსკეს, ბუსკეს. ატრიკ უშენ გენაცვალე ვირა, ძალიან მაგარია. ორი ჩამშლელი ესეთი რომ ყავს, აჰა, შედეგის დადებული. ა
Uf, tempi ustrapesia. Ვიცოდი რომ სხვაო. აბა, ნე. ნე. უფ, ცოტა იქ და გოლი მქონდა. კუთხური? ბატონო, უფი. აი თავი და გოლი, თავი და გოლი. შენია. ო, აი აქ დაგვე სემედო აზარი, ბატონო. ეს სემედო კი არ და აზარი და სიდნეი რო ყოფილიყო, აი განწერული იქნება. სამაგრა თამაშს. ეს გოლი. ეს სხვათა შორის FIFA რო გამოვიდა 19, ეს მე დაფიქსეს ეს. თორე კუთხურიდან მაკრატელა სუ გოლები გადიო. ორიგი იდიოტიზმი FIFA-ს მხრიდან მე რო დაიფიქს. ე ალბათ ეგ ქონდა დამოღანებული და იგივე საკეთი. კიდე კაი რო არ გავიდა. არც უნდა გასულიყო. ჯარი მანუ ერიქსენი. ვითომ ერთ თამაშებს და მე გამარჯვების გოლი. ოპა, სივრცეს, ნუ ტოვებ, რაც მეზიზღება. მე ხვდები და კომპიუტერი თვითონ მექანიზმი ვერ ხვდება. ეს წინ მოვიგერიო. ლეპტოპი. რა მოხდა? აა, გავარტყით, ბატონო. წავიდა აბა ბერნანდ, შენგენაცვლი, სილვიკო, წავიდა ერთი პასი. ჯარიმა არ არის? აა, არა, კაროჩი მკვდარი არა ელიქსენი რა. იბატონო. მომაგებინა მაგრამ თლიან ჯამში მაინც მოასი ხართ რა. უფ, кай რისკი იყო. ე ბიჭო, кайია, კარგი, ბოლომდე. შეჭამე მაგის არას. კაი თამაშია ესეც, ჩვენში დარჩეს. დაძაბული. როგორ აი მეკარე 0 ჩემ, ნუ ალბათ 3 ჩემის. დაცვა ვაფშე სხვა არის, სხვადასხვა. და ნახე რა მაგა ო ჯიჯი აჰა ნუ სივრცე და სივრცეებს ტოვებენ ჩემი ცოლი აი გოლი აი მე უშენი. არა ბიჭო, რა რანელია ერიქსენი. უბედურება. კარგია. ბიჭო, რა უპირატესობა. პატარა ხომ უნდა დავინახო ტიპ 68 აქვს ჩემი სტრი. ბიჭო, რა ოფია ეს ვინა? არეთყობა ტიპს. აი გოლი. აი გოლი. აბარა. უნდა დაიდოს 4 და 4. დროა უკვე მესამე თუ მეოთხე თუ უნდა დაიდოს 4 და 4 და 4. აბარა. ძალიან მაგარია რა ეს ობამეია. ო, ეხა უფრო გაძლიერდება არასწორი შეგვიტევს. გადაღები თუ უნდა ვიყო. დასვაში მთავარია სივრცეები არ დატოვა, თორე თუ დატოვავსო. თუ დამიტოვა ეგრევე. მოდი ხა მეორე გოლზე. რატომ მაც არა ერიქსენ. ჯარიმა დამინიშნე რა, კაც ტოცი არის და ჯარიმა არ უნდა დამნიშნო. ორია. არა, პასი არ გამიგო. შენგენა სვალე სემედო, ჯიგარი ხა. ვინ, გამეხსენით რა, მთავარია
თავარია გაიხსნა. თავარია გაიხსნა. თავარა ხა. ფეხით ვერ თამაშობს. ნეტო, მარა პასი კი გამოუვიდა. ჯიჯი ნეტო. ჯიჯი პირველი ტაიმი გასულდა 1-0. აიო, ნახეთ მეორეში. 4 რამდენზე იყო? Ну, მიტევდა თავიდან, მარა მერე ხოვაზე ხართ. პირატესობა უპირატესობას მე დავეუფლე. მეორე გოლი გვინდა რა. სხვაგზა არ. ეს არის კომედია, ეს არის FIFA, რომელიც აი ეს გოლი ვერ გავიტანე და წამოვა და გამიტანს და მომიგებს. აი დაიმახსოვრეთ. ესეთი გოლი უნდა გადიოდეს, კარგი რა, რა ბურთებს იღებ ხო არ გადაო. საუ ჯიჯი, ჯიჯი სომერს. რა უნდა გასულიყო საიდანაც მოიქნიო თავი, კარგი რა. აი სად ვიყავი ახლოს 4-დან 4-ს. არა უშავს. თავარია სივრცე, სივრცე არ დატოვა. თორე იქ თუ გაითამაშა ეგრევე გოლი. აჰა, აპა, ოპა, ვე, უშლიდა თო ხელს. ბერნარდო! დავიდა, აი პასი ერთი, კი, არა მელია. ეს გაუყოლებს და გოლი. არა გადავჭ. გამო, ბიჭო, გამო, გამო, ჩემ თავს გაფიცე. მიგახო. აх, რა გოლი, ბიჭო, კარგი რა. აი ეგ მომენტი ხა თავში მიტრიავს. აბა, რა სიტყვით მეგობრებო, დაწერეთ მაგ მომენტზე. მაგარი გული დამწყეთ. უხშინგენაცია. წავიდა რა ობამეი. ოხ ერიქსენ, ერიქსენ, რატო ხარ ტოცი შენ და საღორ ჯიჯი, ვინ იყო ეს? სიდნეი, ვიეირა? ვიეირა, ხო, ვიეირა. ჯარიმაც მობილი. აბა, აბა, ცხენო, ცხენო, დინოზავრო წავიდა რა, ვინც ხარაც. ეს ამეთი იყო დარტყმა! ხშენი დედაც. ჰუ, წამოიღო, წამოიღო FIFA ფეხბურთია, რატომას მიყვარს ემოციები, ადრენალინი. ასე ვთქვათ FIFA-ს რაღაც სხვა level-ი, სხვა кайფია რა. რატო, ბიჭო, რა ფრთია უღოთო? იქვე მოატყუე, მივეცი პასი და გაისწორე, დაარტყი გოლია 2-0-ია რა. დაარტყი გოლია 2-0-ია. ო, ნეიმარი გამოვიდა. დაგვერხა. ნუ მე 60-ე წუთამდე თითქმის 4 მქონდა დადებული. არ ნახოთ. არა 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 კომედი მე ვიყო, მე ვიყო აჯაბ სანდალი, მე ვიყო ფარჩაკირო კომედია ეს. მე ვიყო ფარჩაკირო კომედია ეს. არ გადის, მაო, არა, ამან უნდა გამითანაბროს რა, ხვდებით რა მაფია. ეს გოლი, ეს გოლი. ეს გოლია, ბიჭო, ჩემი ორი გოლიც დამიბრუნე, თქვენ ფარჩაკებო. FIFA არასწორი ხარ, შე ფარჩაკო. ჰუ. არა, სასაცილო ორი მაგარი ბურთი ამიღო ძმა. მომენტ ჩემ კარში აი ეგეთი ორი მომენტი 4-ჯერ გავიდოდა. 2-დან 4-ჯერ გავიდოდა. ვიგებთ, ვიგებთ 4-დან 4, აბარა, აბარა. ოპა, ოპა, ვიერ, ვიერ, ვიერ. არა, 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 სტაფი გოლი. სტაფი გოლი, არა, სტაფი გოლი. აუ, მესი, აა, 85. იბატონო, ძალიან დაიძაბა სიტუაცია. რაც არის ઓლინ, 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 მეც უტევ ისიც შემიტევს დარწმუნებული ვარ. ჯარიმა, ნუ კაი, იბატონო. ნუ რა, რა სისტემაც არის, ხო ხდები. აი შეიძლება ეხა მეორეც გაიტანოს. არა, გამორიცხული. აი კინაღამ არა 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 ეს უკვე კომედია, უკვე კომედია, რომელიც კომედიას ქვია უპირატესობის მიცემა რა. სიდნეი
ნახე ბერნარდო სილვა სადამდე საიდან არა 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 წავიდა არა ფისაძე შურა ნუ ნახოთ ნახოთ დაძაბული მომენტი ოპა ნეიშენ გენაცვალ ერიქსენ აბა როგორ მეგონა ბიჭო რო არ იყო ოფსაიდი ვახვახ კაი კაი სიმღერა ამ სიმღერაზე ვიგებთ მე ვიყო არასორი ტიკი ტაკა ე ფარჩაკობასა აქ ადგილი ე ვირჯილ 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 ეგრე არ გამო ეგრე ოქროს ბურთს ვერ მოიგებთ ყვითელი მის დედავატირე რა აია ნე ეს ნე ხო ნე ნახე სიდნეი არ გადაიწია ფეხბურთელთან რომელიც ჩემი იყო უპირატესობა ქონდა გაჩერდა დაელოდა და მიაღებინა ბურთი აი კომედია აა ყველა მიტევს ახლა აბსოლუტურად იდინეი შეჭამე შენი არასწორი ან წაიქეცი მე უნდა წავიქცე თუ რვალს რო ვაჭერ მე უნდა მოვჭე ხო კაცი წაიქეცი რა ვაჭერ რვალს წაიქეცი ბრავო FIFA ბრავო FIFA FIFA არის ეს ვიცოდი რა აი გძნობ უკვე როცა უპირატესობა საძლევს აღარა აქ ეს ამასაც გაიტას ნახე ოპა აბარა დამოვიდე აბარა აიგრე ბიჭო FIFA დედას გიტირებ მაინც აზრი არ აქვს ასე უნდა უპირატესობა მისცე რაც არ უნდა ორი 1000%-იანი არ გავიდა, აი მაინც გავიდა. ეხლა მაინც აქ ქიქოფი არ გაიტანოს ამ. ქიქოფი არ გაიტანოს ამან. ეხლა უნდა მოვიგერიოთო. უშენ გინოცო. არა ვიჩქარე რა ბიო. უშენ გინოცო. სომერ მე გადავები ჩემთავს გაფიცე აი ა კოლ დაურეკო ზარე ახლობელთან ვის უნდა 20000 წავიდა შეგიძლიათ ესეც უბია შენსა თუ შეგიტიო არა აფსაიდი არ დამინიშე ოპა ჯარიმა აი სარე გაბითურება ოპა დაარტყი ჩემი 3 წუთი დარჩა ხوار ხანდაო ბოლო შეტევა რასლაპარა აბაბაბაბა არ ბიჭო ოხ შენ გენაცვალე ვი ვიერ არ ბატონო უფ გოლი მოვიგეთ ჩემპიონე, კამპიონე, ოლე, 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 ნიკოლოზ შეარასორო. ერთი მოდი შენა. რომელი მიწერდით ნიკოლოზის დრაფტი არ არისო? შენ ხარ დიდი არასორი რა. შენ არ ხარ ერთგული, შენ ხარ გაბოროტებული ადამიანი და აი შენს გამო რაც უფრო ცუდი დაიწერება, მით უფრო მეტ мотиваციას მაძლევ თქვენაირი ადამიანები და ყოველთვის მაქსიმუმს დავდებ, რომ ჩემი ერთგული მაგარი გამომწერები გავახარო და აი ეს, აი ეს მოგება თქვენ დიახ და დავდეთ 4-დან 4. 4-დან 4, აბა რა. ძალიან კარგი, ეხლა ნახოთ რა პაკებს მოგცემს. აჰა, ნუ შეხედეთ. საინტერესოა. აა და ნახოთ რა პაკებს მოგცემს, რა პაკებს. Ну, რავი, გამისტორდა 3-2, 7-2, 1-0, 3-2, აბა რა.
და აბა რამე კაი რომ გავხსნათ უკვე ოპა პრემიუმ გოლდ პლეიერსი და მეგა პაკი პრემიუმ გოლდ პლეიერს პაკი 15000-იანია და მეგა პაკი 35000-იანი მოკლედ გაიხსნება რა თქმა უნდა პაკო ოპენინგზე ასე რომ დავხურეთ ფუდრაფტი 4-დან 4 მოვიგეთ და ნახოთ რავი შემდეგ ნაწილში 30-დან ანუ 30-დან 30 ვიკენდზე მოჟნა მაგრამ ო ფუდრაფტში, რავი, 24-ე ნაწილში დავდებ თუ არა 4-დან 4. ზე პროგრესი არის, ну ეხლა FIFA 18-ის ბევრჯერ მომიგია 4-დან 4, 3-დან 3. და ეხლა საკაიფოდ მივდივარ წინ. მოკლედ, რავი, მაგარი გუნდი იყო, სიდნეი მომეწონა, ვიეირა, რავი, кай გუნდი იყო და შეაფასეთ თქვენ კომენტარებს. ველოდებით, რავი, თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, ну ძალიან მაგარი იყო. მოკლედ, აი ესე დაგემშვიდობებით და ნახოთ შემდეგ ნაწილში. აბარა.